მოკლედ ხალხი ხაპიჯერ მაღაზიაში. უბრალოდ ჯერაფთი აქვს და მე მაღაზიაში. ანდრეას ახველებს კიდევ. სვამდა ამბროქსოს ხულიზლის. მოკლედ კოდი მოუტანა. ხო და ის კიდევ ახველებს მითხრა რომ ის უყიდა აუგმენტი. მიდიარ ახლა აუგმენტი. აუგმენტი. მე შევალთ მაღაზიაში მე და თქვენ და ვიყიდით არაჟანი მინდა, იმიტომ რომ დღეს პელმენები უნდა მოვხარშო. პური, იმიტომ რომ აღარ არის თეთრი პური სახლში საერთოდ. ბავშვებმა პეპსი დამავალეს. და კიდე ევამ დამავალა ჟელიბონი დათუნის. ანუ ეს დათუნის ჟელიბონები საჭმელად კი არ უნდა. უდევს რამდენიმე დღე თამაშობს. და სხვა სხვა ფორმებით. ან დინოზავრები, ხან დათუნიები, სხვა სხვა მაგბარებს ხომ. ეხა დათვი დამავალა. ისე. წავდივართ, მიდივართ. მეჩი. ღუმელი. ესპეშ. ხო, კიდე რაც ეცინა ვიყიდო. აი ეს ნაყინის მარშრუტკა უყასანილას. ეს რომასი. რომასი. ყოველ ქალაქზე და გამოვლაზე. ანუ საკვირდება ხოლმე. გაჩერდება ათვალიერებს აქედან, იქიდან. აი ესე. წავედით. აქ დაღლებსინათ ხოლმე. ხანას. ნახოთ როგორი ხობლიანი დღეა. სასხო ხედავთ. აი, ესეთი. მე მიყვარს ხობლიანი დღეები. და უფრო მეტად წვიმიანი, აუ წუხალაც ისე წვიმდა, ისე ტკბილად მეძინა და როცა მეღვიძა ტკბილად მეღვიძა და როცა მეძინა ტკბილად მეძინა. აი არ ვიცი უბრალოდ ვიგიჟდები წვიმაზე. და ძალიან აი ძალიან მიყვარს ადამიანს, ბევრს სხვა შეიძლება არ უყვარს წვიმა. და ხო, კიდე ხშირად მეუბნებიან რომ შეიძლება გეცხოვრა ის ადგილას, სადაც შეიძლება წვიმს ალბათ აღარ გეყარებოდაო. და მე კი მგონია რომ მაინც მეყარებოდა, იმიტომ რომ რაც მიყვარს, ანუ რაც ჩემი ნაწილივით არის, არ აქვს მნიშვნელობა ამინდი, საჭმელი, სტილი, რაღაცა ადამიანებში, რაღაც თვისება ვთქვა, ხო? ანუ ეგ როცა არის, პირიქით, სულ როცა არის, კი ამბეზება, სიამოვნებას მარიჭებს. და შესაბამისად, აი მაგალითად, ვისაც მზე გიყვარს, მე ძალიან მიყვარს მზე. უბრალოდ წვიმიან ამინდში სხვა განცდა სიმყუდროვის. და აი მაგალითად ვისაც არ გიყვარს წვიმიანი ამინდი და აწვანე. და ვისაც გიყვარს მზე. აი მოგბეზდება თოდეს მე მზე, აი სულ მზიან ადგილს ვიყოთ. მგონი არა. და ვიცი, მე ესე მგონია. აი ამ საცხობში სულ არის ბევრი ხალხი. მაგრამ რამდენი რამ ვიყიდეთ, არაფერი არ ვარგოთა. ხო და რა ვიცი. რა პონტია არ ვიცი. საერთოდ ხალხი ქარი ხომ ისაც კაი რაღაცებია ხომ. თუ უნდა დავიბანოთ. პესპეში მოვდივა. ჩევიდეთ. გამოვედი პესპედან. ვიყიდე ანტიბიოტიკი, აი აქ გვიკეთე სუსა, ბანკომატი საქართველოს, დიდას უწუწუნებ და რამ სიშორეს არის. ვიყიდე ანტიბიოტიკი და აცეცე, დღეს ფასდაკლები დღე ყოფილა, მე ის დღეში. ხო, ეხა შევალო ნაბიჩში. არ გავუშვა. რა ამბავია, იმდენი ხალხია ყოველთვის, იმიტომ რომ გაჩერებაა და ეხა შევედით ორ ნაბიჩში. წინ ვაპირებდი წასვლას, ხორცი მინდა და მეტი და მაგრამ ნახეთ კამეხა პარკი. აი ამერიკაში რომ მოდიან ხოლმე ფილმებში. აა ნიკო ქაღალდის პარკები ძადია. აი, ასე მოდიო. იმ სიმძიმეა ეს პეპსი. ეხა უნდა გამოგხდოთ და ორი ხელით ჩავიხუტო. თორე ჩემი ძალი ხელი არ არის ისეთი გავარჯიშებული, რომ ეს სახლამდე მიიტანოს. გამოსავალი. აბა ნახოთ.
თუ გაუძლებ. აი, ამს იმძიმე, ასე ჯობი. თოკა დავინახე. იგი ხრიდან მასალოთ ამიდიოდა და დაუძახე. ეს ნაკაჩან დაუძახე ხალხო და მოტრიალა ისე გამიხარდა. უცხოეთ შეკართველის დანახვა გაგიხარდება. ან უფრო მეტად შეიძლება. ქუჩა შეიძლება შვილის დანახვა გაგიხარდება. შენ უკვე დიდი შვილის. ეს ნახე. ესე ნახეთ. ენზე არ არის რაღაცა მოგვარია, მაგრამ ნახეთ. მოკლედ. დიდი კი არაფერი მიყიდია, მაგრამ აუგმენტის ანალოგი შემომთავაზა თურქულია. ხო და 70 წელს ნაკლებ გამოდი და კოლოფი და ეს ინგლისურია და თურქული რა თმინდოდა. და გამოვიდა დღეს ფასდაკლების დღე არის და 3 ვაი და 14 თეთრი. აქ 5 აბი ფასეცე და თეთრიანი შეფუთვა ანტიბიოტიკი. ეს გადასაქმელი. კაი. ახლა აქ რა ვიყიდე. 2-1. არა, ძალიან ბილვა. ფასეთები იყო, რა ვიცი. ახლა ახალი მოწამე. 2-2. გამოთხოვე. არ არის ახალი ფულისა, მაგრამ დილასაბად ფილს მოიტანე, კაცო. პუშ. მაგრამ არ არის ბილი. არა, ჟანი, დღეს ბებიას თორემ განდას ბებიას გამოტარებული პელმენები უნდა მოხარშო და ნო მე არაჟის გარეშე პელმენი ვერ წარმომიდგენია. ეს აქციაში ორნა ბიჭი ხავხნო. აუ გამახსოვს რამდენად იყო ყანდ. დათვიო და არ დათვიო. და ეს ყველას ძალიან მოიწონა, მათ შორის მეცე ეს ახალი შეფუთვა. ჯერთი ეს ლოგო ძალიან მომწონდა ადრეს და ეხაც და ესეც გარეშე მომდა. უკეთ ძალიან მოწონს ეს დიზაინი. ანუ კოკა-კოლას ხო უნიკალურად კარგი დიზაინი აქვს და მე ვფიქრობ, რომ ეხლა აღარ პეპსი აღარ ჩამოვაერთებს. ატა ეს ჩვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. მაგათ ეს იყო ჩემი მინი გასტო. ხო, ორნაბიჩიც 12 ლაი და 6 თეთრი გადავიხადე. თვალი გამექცა იმდენი რა. ესე იგი ეს აქციები ხო არ გინდა რაღაც წერდო, მაგრამ აქციაშია და ყიდულობ რავი რაღაცნაირი ის არის და თვალი გამექცა ხან საით ხან რა მომინდა ხან რა მომინდა ტკბილი რომ მეკიდა, მაგრამ გამახსენდა ჯერ ერთი რომ გუშინდა ინაყერი შოკოლადის ფილა მოკი მისი მილკასი და რა გინდავე თან დღეს ის გავხსენი კიდე სკუშონი და ბლინებს გამოვაცხობ. აი ვენა ბლინები რომელიც არის. ალადიკები კი არის ხელი როაი და ანუ არაჟენ სპოთი სიტყვა და ამოაწობ და შეჭამ და ამდენსი ამოვარეს, ამიტომ აფეთ კუბიდან აღარ ვიყრია. ნუ დათვებს თუ არ ჩავთ. გაზიანი ახალ გახსნელი გაზიანი სასმელი არ მიყვარს. ამიყვარდა ბავშვობიდან ამის ყურება. აი, ერთ საათს. აი, ნახე. ედო ვიყალელია. მე რა დაბატარავდება თემოთამოვა.